ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვაგრძელებთ რადიო იმედის საღამოს ეთერს და როგორც უკვე დაგპირდი ჩვენ ახლა სტუმრის პირველ ბლოკში მასპინძლობთ სამხედრო ექსპერტს ბრიგადის გენერალს ანალიტიკოს ბატონ ამირან სალუქვაძეს. დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ დრო და მოგზანდით რადიო იმედის საღამოს ეთერში. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირიქით მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მსმენელს. მოკლედ რადიო მსმენელს კიდევ ერთხელ რომ გავახსენოთ, ჩვენ ამაღამ ვისაუბრებთ შემდეგ თემაზე, რომელიც ეხება 1987 წელს ხელმოწერილ 8 დეკემბერს ხელმოწერილ დოკუმენტს საშუალო და ახლო მოქმედების რაკეტების ლიკვიდაციის შესახებ შეთანხმება გააფორმეს 1987 წელს, მას ხელი მოაწერეს გორბაჩოვმა და დონალდ რეიგანმა. დღეს კი აი ამ შეთანხმებიდან გასვლის შესახებ სულ უფრო აქტიურ განცხადებას როლანდ რეიგანი და სულ უფრო აქტიურად ისმის ამ შეთანხმებიდან შეერთებული შტატების გასვლის შესახებ განცხადებები, მკვეთრ განცხადებებს აკეთებს ტრადიციულად დონალდ ტრამპი და ამ ყველაფრის ფონზე გორბაჩოვი გამოდის კრიტიკით, რომ მსგავსი გადაწყვეტილება შეერთებულმა შტატებმა არ უნდა მიიღოს და ეს ფართო განხილვის საგანი უნდა იყოს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის შემდეგი რამ, რომ ის დოკუმენტი, რომლის ხელმოწერითაც ფაქტობრივად ცივი ომი დასრულდა, მალე ანულირებულად იქცევა, ანუ 21 საუკუნის პირველ ნახევარში უბრუნდებით იმ დაძაბულ, დამწკუნელ და არასახარბიელო მდგომარეობას, რომელსაც ცხელ ანუ რეალურ ომამდე ნაბიჯზე ნაკლები აშორებს. თქვენ ეთანხმებით თუ არა იმას, რომ ამ შეთანხმებით, ასე ვთქვათ, დაბრუნდება ცივი ომის ეპოქა? დავიწყოთ იმით, რომ მხოლოდ ამ ხელშეკრულებით არ ყოფილა, ესე იგი, მხოლოდ ამ ხელშეკრულებაზე არ ემყარებოდა საერთოდ უსაფრთხოების ის არქიტექტურა, რომელიც თითქმის დღემდე იყო შენარჩუნებული, იყო სხვა უამრავი შეთანხმება სტრატეგიულ შეიარაღებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თუმცა ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეთანხმება იყო, რომელმაც კარგა ხანს იმუშავა, იმ პერიოდამდე, სანამ რუსეთმა არ დაიწყო ახლიდან, ასე ვთქვათ, არმიის მოდერნიზება და ეს პერიოდი იწყება 2008 წლის ომიდან ზუსტად, როცა რუსეთმა გაანალიზა საკუთარი არმიის შესაძლებლობები. მე ხლა რა თქმა უნდა აგვისტოს ომის ანალიზს არ დავიწყებ, რამდენადაც იქ არ უნდა გვაქებდნენ რუსი ექსპერტები, ისინი ერთ წერენ, ასე ვთქვათ, ღია ეთერისთვის და მეორეს ანალიზს აკეთებენ შიგნით და ფაქტიურად დარწმუნებული ვარ ვიცნობ რა იმ რუსეთის შიდა სამზარეულოს მთელი ინსტიტუტები იქნებოდა ჩართული იმის ანალიზში თუ რა მდგომარეობაში არის ხო რეალურად რუსეთის არმია და 2008 წლის შემდგომ პერიოდს უკავშირდება ზუსტად გადაიარაღების სერიოზული ტალღა რუსეთის არმიაში. მე მაქვს დეტალურად ეს ღია ინფორმაციები იბეჭდება ყოველდღიურად ფაქტიურად რა შეიარაღებას იღებს რუსეთის არმია და ეს არის ზუსტად და შემდგომში უკვე უკრაინის მოვლენები, ყირიმის ანექსია, დაძაბულობა დონბასში, ბოლოს სირიაში რუსეთის მოულოდნელი ჩართვა, ეს ყველაფერი იყო სერიოზული სიგნალები დასავლეთისთვის და კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. თქვენს კითხვას რო დაუბრუნე, ახლა ეს მოკლე პატარა იმუხილვა გავაკეთე. ცივი ომის შესახებ ეს სტატიები და ბლოგები ჩემიც ღია არის, დაახლოებით 2 წლის წინ დავიწყე საუბარი და ამაზე აკეთებდით აქცენტს, ხო? ამ შეთანხმებაზე არა, ზუსტად იმაზე, რაც მოვყევი, რომ ურთიერთობები ყირიმის ანექსიის შემდეგ იმდენად დაიძაბა რუსეთ-დასავლეთ შორის და ეხლა რასაც ვიტყვი, მე ვეყნობი რუსეთის პირველი პირების განცხადებებს და განსაკუთრებით ლავროვის, რომ რუსეთ-ამერიკა შორის დღეს ფაქტიურად ურთიერთობები არის გაყინული ნულოვან დონემდე. ერთადერთი მოქმედებს ცხელი ხაზი სირიის საკითხში, რომელიც ახლა ბოლო პერიოდს თუ დავაკვირდებით, საკმაოდ
არაეფექტი, არაინტენსიურია უпростоრად და რა თქმა უნდა ორი სახელმწიფოს ურთიერთობებზე გავლენას ვერ ახდენს. ეს არის მხოლოდ X-ის საკითხებში უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, რომ ერთმანეთის წინააღმდეგ არ იმოქმედონ. სხვა მხრივ, ესე იგი, საგარეო უწყებას შორის ურთიერთობები არ არსებობს. აი ასეთი ცალკეული შემთხვევები ახლა ჩამოვიდა ბოლტონი მოსკოვში და მართავს შეხვედრებს და დიდი ალბათობით ხო ცივობს არ მინდა რომ გავსდე, ანუ ყველა ინდიკატორი იყო მთელი ამ 2-3 წლის განმავლობაში 15 წლიდან 15, 16, 17 წელი 18-ში უკვე ხო დაიძაბა და დაიძაბა. როგორც ცივი ომის, ასევე გამალებული შეარაღების. იმის პარალელურად, რაც რუსეთმა დაიწყო არმიის ინტენსიური გადაიარაღება, ამერიკამ დაიწყო სამხედრო ბიუჯეტის გაზრდა. საპასუხოდ, ეს დინამიკა უბრალოდ ღია არის და შეუძლიათ ნახონ, რომ წლების განმავლობაში დაახლოებით ერთი და იგივე ბიუჯეტი ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებს და ბოლო 2-3 წლის განმავლობაში დაიწყეს ბიუჯეტის ზრდა. ხლა ისიც გასაგებია, რომ რუსეთს შეარაღება გაცილებით ნაკლები უждდება, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებს ფასებში ძალიან დიდი სხვაობა არის და რუსეთი აი მცირე ბიუჯეტით 45-დან 60 მილიარდ დოლარამდე ახერხებს საკმაოდ ბევრს. ეს არის რაც ღია ბიუჯეტია და პლუს სხვა თანხებიც არის, მაგრამ მიზერია ციფრებში თუ გადავიყვანთ ამერიკის თავდაცვის ბიუჯეტთან და მით უმეტეს ამერიკას და ნატოს თუ ერთად ავიღებთ ბიუჯეტს, მიზერია. ხო, ამიტომ ცივი ომი დიდი ხანია ჩემი შეფასებით სახეზეა, უბრალოდ ეს შეთანხმება თუ ამ შეთანხმებიდან თუ გამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატები, ეს გაფორმდება ოფიციალურად, მანამდე ეს იყო მხოლოდ იმ ანალიტიკოსების შეფასებით, რომლებიც იმ პოზიციაზეა, რაც მე მოგიხევით, გაფორმდება და დაიწყება ახალი ტალღა დაპირისპირების. თუმცა მაინც ფიქრობ, რომ არ არის გამორიცხული ეს იყოს ტრამპის ერთგვარი ტაქტიკა, ამაზე ბევრი საუბრობს, იგივე კორეასთან მიმართებაში, ჩინეთთან მიმართებაში და ასე შემდეგ, სადაც კი ეს ვიზიტით ჩადიოდა, მანამდე იწყებოდა ესეთი საინფორმაციო და ყველანაირი შტურმი იმ სახელმწიფოზე და შემდეგ ხდებოდა გაფორმებები რაღაც შეთანხმებების მიღწევა და ახლა ბოლტონის ჩამოსვლას რომ ზურგში მოეწია ტრამპის ეს განცხადება, აი ეს მაფიქრებინებს ამას და ყველაფერი გადაწყდება ალბათ აი ამ ვიზიტის დროს. ჯერჯერობით აი სანამ სტუდიაში მოვიდოდი მე გადავავლე თვალი რუსულ საინფორმაციო არხებს, რაიმე სერიოზულ შეთანხმებებზე არ ჟღერებენ ინფორმაციას. ქონდა ბოლტონ შეხვედრა უშროების საბჭოს მდივანთან, შეხვდა საგარეო საქმეთა მინისტრს, იყო მშრალი განცხადებები, რომ ილაპარაკეს სირიის, ჩრდილოეთ კორეის და მსგავს საკითხებზე, ეს ჩვეულებრივი მორიგე საინფორმაციო ის არის რასაც აკეთებენ ხოლმე შეტყობინება საზოგადოებისთვის, მაგრამ კულისებს მიღმა რაზე იყო საუბარი, ხო, რაზე იყო საუბარი, ეს გამოჩნდება ალბათ ხვალაც არა. ხვალ შეიძლება რაღაც გავიგოთ მეტი, მაგრამ იგივე განცხადებებში ცოტა ვრცელი განცხადებები იყოს. აი თუ ტრამპი დაადასტურებს ამ გადაწყვეტილებას თავისას, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ბოლტონის ჩამოსვლა მოსკოვში იყო ფუჭი და შეთანხმებებს ვერ მიაღწიეს. ეს შეთანხმებები ანუ ბოდიში რეზიუმე რო გავაკეთოთ. თუ ხვალ ტრამპი ისევ ამბობს, რომ ჩვენ აუცილებლად გამოვდივართ და აი ამას მე ვადასტურებ, ესე იგი ბოლტონი, რომელიც ახლა შეიძლება ამ წუთებშიც მოსკოვში მართავს მოლაპარაკებებს და პირდაპირ შეხვედრები აქვს, ტეტ-ატ შეხვედრები აქვს, ის შეხვედრები, ასე ვთქვათ, უშედეგოდ დასრულდა, ყოველ შემთხვევაში იმ გეგმების შეუსაბამოა, რაც შტატებს ჰქონდა. და თუ ხვალ დონალდ ტრამპი იტყვის, რომ ნაკლებ შედეგიანი. კი ბატონო, თუ ხვალ ტრამპი იტყვის, რომ იცით რა, ჩვენ დავფიქრდებით, იქნებ გადავხედოთ, აი გორბაჩოვმა რო თქვა, რომ ეს გაეროს მინიმუმ გაეროს არა გორბაჩოვს არ დაეხმობა არა პირობითად უტრებულად ვამბობ, იმიტომ რომ გორბაჩოვმა თქვა, რომ მინიმუმ გაეროს ტრიბუნაზე განსახილველი საერთაშორისო საზოგადოების განხილვის საგან უნდა იყოს და შემდეგ რაღაცა მიზეზი იტყვის და განმარტავს, რომ მოდით ამაზე ჩვენ მერე ვისაუბროთ. ესე იგი ეს იმის სიგნალია, რომ ამერიკა მიიღო ის რაც უნდა და მოლაპარაკებების დროს რუსეთთან.
დაახლოებით უხეშად რო. აი დაახლოებით მასე სწორად გამიგეთ, ოღონდ აი რამდენად კატეგორიული იქნება, ამაზე იქნება დამოკიდებული. თუ ის სიტყვის დაადასტურებს, რომ ჩვენ გამოვდივართ და სხვა გადაწყვეტილება არ იქნება, ესე იგი ბოლტონი ვერ შეთანხმდა, თუ რაღაც ორაზროვნოვან განცხადებას გააკეთებს, რომ ჩვენ ამ თემაზე ვიმსჯელებთ, მე მაინც რჩები მაგალითად იმ პოზიციაზე, რომ ჩვენ უნდა გამოვიდეთ, რადგან რუსეთი არღვევს და ასე შემდეგ, თუ ასეთი განცხადებები იქნება, ესე იგი რაღაც საერთო შეხების წერტილების მონახვა მოხერხდა ამ შეხვედრაზე. ერთი წუთი გრჩება ჩვენ სარეკლამო პაუზამდე გადაცემის პირველი ნაწილი დასასრულამდე. სარეკლამო პაუზის შემდეგ აუცილებლად პირდაპირ ეთერში ვიქნებით და განვაგრძობთ ამ საკმაოდ საინტერესო თემაზე საუბარს. მოკლედ თუ შეგიძლიათ აი ამ ერთ წუთში, რასაც მოვახერხებთ, შეაფასოთ, ასე ვთქვათ, პუტინის განცხადება. პუტინმაც განცხადებებით უპასუხა ამ ყველაფერს, ორი სხვადასხვა განცხადება გაკეთდა და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ის არის, რომ პუტინმა არ ვიცი ეს რამდენად არის ამასთან კავშირში, ალბათ ნაწილობრივ კავშირშია, პუტინი უკრაინას სანქციებს უწევს. მე გავეცანი ახლა დღევანდელი გადაწყვეტილება არის, ჩვენ ვიცით, რომ უკრაინამ გაწყვიტა მეგობრობის ხელშეკრულება, რაც არჩო ხელშეკრულება, რაც იყო გამოვიდა ამ ხელშეკრულებიდან, რადგან ძალიან ბევრი სხვა გადაწყვეტილებები მოყვება, რადგან იმ ხელშეკრულებაზე, შარჩოზე ბევრი ხელშეკრულება იყო მიბმული და პუტინის ეს დღევანდელი დადგენილება, როგორც ესე იგი როგორც გაუკეთეს ამ დადგენილებას კომენტარი, იქ რუსეთის პოზიცია ასეთია, რომ თუ უკრაინა გააუქმებს თავის სანქციებს, მაშინ ჩვენც გავაუქმებთ. აი ასეთი ის არის შემაკავებელი შემხედრი განცხადება გააკეთეს. ეხლა ისინი სხვა ორბიტაზე არიან, საერთოდ როგორც ჩვენთან მიმართებაში, ისე უკრაინასთან მიმართებაში. მათ ვერ წარმოუდგენიათ რა არის ჩვენნაირი სახელმწიფოების წითელი ხაზები, რა არის ძირითადი ფასეულობები და ვერ ხვდებიან, რომ ტერიტორიული მთლიანობა ეს არის ღერძი ყველაფერს საერთოდ. და ვერანაირი რაღაც რეფერენდუმები და კოსოვოს მაგალითით, რომელიც აბსოლუტურად კოსოვოს შედარება საერთოდ საქართველოსთან ეს არის აბსურდი. ნებისმიერმა ადამიანმა შეისწავლოს აი ამ რეგიონის ისტორია. როდი შეიქმნა და ასე შემდეგ და ეხლა კოსოვოს მაგალითით ელაპარაკება 3000 წლიანი ისტორიის სახელმწიფოზე, ეხლა აბსურდია. კი ბატონო ამირან, მაგრამ კოსოვოს აღიარების დამოუკიდებელ სახელმწიფოდ აღიარებას მოყვა უკვე ეს ჯაჭვური რეაქცია, ზუსტად სწორედ საბაბი იყო, რომ მოყოლილი კოსოვოს თემით და აი ამ მიმართულებით კიდევ უფრო ვრცლად იმ ხელშეკრულებაზე დიალოგით, რომლიდან გამოსვლასაც აანონსებს ტრამპი, ჩვენ განვაგრძობთ დიალოგს ზუსტად 2-3 წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვაგრძელებთ დიალოგს, მასპინძლობთ რადიო იმედის სტუდიაში სამხედრო ექსპერტს, ბრიგადის გენერალს, ანალიტიკოს ბატონ ამირან სალუქვაძეს და მასთან ერთად განვიხილავთ იმ შეთანხმებას, რომლიდან გამოსვლაზეც განცხადებებს აკეთებს და იმუქრება ტრამპი წლების წინ რეიგანისა და გორბაჩოვის მიერ ხელმოწერილ დოკუმენტზე საუბარი 1987 წელს ხელმოწერილი დოკუმენტი ბირთვული შეთანხმების კუთხით. ჩვენ კოსოვოს თემაზე და საქართველოსთან მიმართებაში ვისაუბრეთ და თემიდან თემაზე ვერ გადავიდეთ, სულ ბოლოსკენ მოვიტოვოთ, ასე თქვა ეს საკითხი და ახლა ძირითად ღერც გავყვეთ, რომელიც ეხება ამ შეთანხმებას. არ არის კოსოვოს თემა, დრო მაქვს კონკრეტული კითხვა და კი ბატონო დავსვამ. ახლა ჩვენ გვაქვს ასეთ საინტერესო კალეიდოსკოპურ პოლიტიკურ განლაგებას ღებულობთ. ტრამპი აკეთებს განცხადებას, რომ გამოვა ამ ხელშეკრულებიდან, რუსეთი ამბობს, რომ ცუდი იქნება თუ გავა ამ ხელშეკრულებიდან, ამიტომ. ევროკავშირი აკეთებს პრინციპში რუსეთის მხარდამჭერ განცხადებას, რომ არ უნდა გავიდეს ტრამპი ამ ხელშეკრულებიდან და ამერიკა უნდა დარჩეს სხვადასხვა მიზეზებიდან გამომდინარე. რაკურსი ამ მიზეზებზე გასაგებია, რომ ევროკავშირი სხვა აქვს, რუსეთი სხვა, მაგრამ ერთი სიბრტყეა და პარალელურად დიდი ბრიტანეთი ამბობს, რომ ის ხარს უჭერს ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის გადაწყვეტილებას, რომელიც ჯერ არ განხორციელებულა. აი ეს კალეიდოსკოპი ბევრი რამის მთქმელი ალბათ ზოგადად ჩინეთი რა თქმა უნდა
შუმა და ირანის განცხადება ამ შემთხვევაში არაფერს არ ცვლის, მე ასე ვთქვათ, დიდ მოთამაშეებს, რომლებიც საგარეო პოლიტიკაში აქტიურნი არიან, მათზე ვსაუბრობ და ეს ყველაფერი მას შემდეგ, რაც თანამედროვე სამყაროს ყველას დიდი საფრთხე ეგონა, რომ მოდიოდა კიმ ჩენ ირის ატომური იარაღისგან, რომელსაც ასე ვთქვათ, აი ამ საჭადრაკო პოლიტიკური თამაშებით, რომლისგანაც ტრამპმა საბოლოოდ წერილით ბიწვევაც კი მიიღო. აი ეს კალეიდოსკოპური მდგომარეობა ჩვენ რო განმარტოთ კიდევ უფრო რას გვაძლევს და რას უსვამს ხაზს. ჩრდილოეთ კორეაზე არ ვთვლიდი მე საერთოდ რომ თავარი საფრთხე მოდიოდა იქედან, თუმცა ბევრი ანალიტიკური სტატია მაქვს საკითხული აქაურიც, მაგრამ ყოველთვის გამოვთქვამდი ეჭვს რომ ის თავის თამაშს არ თამაშობდა და ეხლა ამერიკამ თავის მიზნებს, ახლა ყველა მიზანს არა რა თქმა უნდა, მაგრამ რაც ჰქონდა დაგეგმილი იმ რეგიონში მიაღწია. ახლა ანარჩენს რაც ეხება აქ ევროპაზე რაც საუბრეთ, რა თქმა უნდა ევროპისთვის სახიფათოა ამ ხელშეკრულებიდან გამოსვლა. დიდი ბრიტანეთი საერთოდ ტრადიციულად უჭერს მხარს ამერიკის შეერთებულ შტატებს ნებისმიერ გადაწყვეტილებაში, ნებისმიერ ოპერაციაში, რაც შეუტარებია ამერიკის შეერთებულ შტატებს. ხო, ეს ტრადიციული მოკავშირე არის და მოკავშირეები ყოველთვის ასე იქცევიან. მიუხედავად პერიოდული გართულებებისა. ხო. ევროპას სულ სხვა შიშები აქვს კონკრეტულად ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით, რადგან ისინი ხვდებიან ზუსტად ამ 1000 კილომეტრიანი და 5000 კილომეტრიანი რაკეტების რადიუსში, რადგან თუ იქ მოხდება ამ რაკეტების განლაგება და ამერიკას გააჩნია ბაზები ევროპაში, ამას მოყვება საპასუხო ქმედებები რუსეთის მხრიდან, რა თქმა უნდა, ევროპა ხდება დარწმის ობიექტი და მათ აქვს სრული უფლება რომ საკუთარი შიშები თუ შეშფოთებები ამასთან დაკავშირებით გამოთქვან, მაგრამ ეს შეთანხმება კიდევ ერთხელ ვამბობ, იყო ორ სახელმწიფოს შორის, აქეთ ამ მხრიდან ახლა რუსეთი სამართალმემკვიდრეა და ამერიკის შეერთებული შტატები თავის მხრივ რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს მისი გადასაწყვეტი არის და ევროპას არ დაეკითხება. რა თქმა უნდა, განხილვები ექნება. ერთადერთი ევროპას ექნება ის ბერკეტი, რომ ეს რაკეტები არ განათავსოს თავის ტერიტორიაზე. რაც ნაკლებ სავარაუდოა. რაც რა თქმა უნდა, ნაკლებ სავარაუდო არის. რადგან მოყვება სხვა განცხადებები მაშინ, რომ თუ ნატო ხართ, ნატო იყავით და ნატო ბირთვი არის ამერიკის შეერთებული შტატები და შემდეგ მოდის დიდი ფინანსური მხარდაჭერიდან დაწყებული. ფინანსური და მთავარი ჩვენ გადაცემამდე ვისაუბრეთ და კითხველი მსმენელისთვისაც იქნება საინტერესო, რომ ბირთვული არსენალის 92% გააჩნია ორ სახელმწიფოს, ამერიკას და რუსეთს. ეს ყველაფერზე მეტყველებს მთელ მსოფლიოში. რუსეთმა აი ამ წლების განმავლობაში, აი მათ წელზე, რასაც გესაუბრებით, მოახერხა ბირთვული არსენალის აღდგენა და გლეხურად ვეთქვი ჭკუაზე მოყვანა, რადგან წლების განმავლობაში არმია სავალალო მდგომარეობაში იყო, ყველაზე მცირე ბიუჯეტი თუ არ ვცდები ქონდათ 93 წელს იყო 4 მილიარდ ნახევარი დოლარი, აი რუსეთის 1,5 მილიონიანი არმიისთვის 4 მილიონი ნახევარი არის, აი დაახლოებით იგივე ჩვენს არმიას რო ქონდა 18 მილიონი ლარი, აი მდგომარეობაში იყო რუსეთი. და რა თქმა უნდა მთელი ძალისმევა ჰქონდათ აი ამ ბირთვული არსენალის უსაფრთხოების შენარჩუნებაზე, რომ რაიმე არ მომხდარიყო. და ვიდეოები გვინახავს ჩვენ მიყრილ-მოყრილი ეს რა ქვია ბირთვული იარაღი ჩრდილოეთ ფლოტში და ასე შემდეგ, თვითონ რუსები აქვეყნებდნენ ამას, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი იქნება, რასაც გადაწყვეტს ეს ორი სახელმწიფო და ევროპასთან მიმართებაში, მაშინ ამერიკას ექნება მძიმე საუბარი და დიდი ალბათობით გაიტანს თავისას. და ახლა რაც შეეხება კიდევ ერთხელ ვამბობ აი ამ მიზეზებს, დაუბრუნდები მაინც იმას, რომ რუსეთის არმია ის აღარ არის, რაც იყო 2008 წელს და მანამდე. ეს დაინახა მსოფლიომ და ჩვენ ვისმენთ პერიოდულად რუსეთის მხრიდან ესეთ ცინიკურ და რაღაც დამცინავ რიტორიკას და გამოწვევებს. აი გავიხსენოთ ვალდაიმდე ჯერ კიდევ გაზაფხულზე დუმისადმი მიმართვა პუტინის, როცა მულტფილმი გაუშვა და იქ რაღაც რაკეტებს აჩვენებდა, რომლის გადაჭრა არც ერთ ანტისარაკეტო სისტემას არ შეუძლია, იყო სხვა იარაღი
სხვადასხვა ტიპების, ანუ ახალი თაობის იარაღი, როგორც თვითონ აცხადებდნენ. და ეს მიმართვა მთლიანად იყო მუქარი შემცველი და გამომწვევი. და თავარი სამიზნე და ადრესატი იყო, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები და არა ევროპა და ნატო. ხო? და თუ გავიხსენებთ შემდეგ ამ დუმაში პუტინის მიმართვას მოყვა თუ არ ვცდები სადღაც ერთ თვეში თუ ორ თვეში მაქსიმუმ ტრამპის შესაბამისი პასუხი, მანაც რაღაც ფილმები აჩვენა, ახალი თვითმფრინავების F-35 და სხვა ტიპის თანამედროვე შეიარაღება, მათ შორის დაასახელა რამდენ შეიარაღებას შეიძენს, რომელი სისტემების მოდერნიზებას მოახდენს, კოსმოსის მილიტარიზაციაზეც ისაუბრა და ასე შემდეგ. ეს იყო პუტინის დუმისადმი მიმართვის შემდეგ და არა მანამდე. მოხდებით, ანუ ყოველთვის იწყება, ხლა კი უნდა რუსულ პროპაგანდას აჩვენოს, რომ პირიქით არის, მაგრამ პირიქით არ არის. აი ყოველთვის ზარდ დინამიკას რუსეთის არმიის გაძლიერების მოყვება იქედან პასუხები. აქედან სწავლებები ტარდება მასშტაბური, იქედანაც სწავლებებით პასუხობენ და ისეთი მასშტაბურით არა, როგორც ამათ ჩაატარეს დასავლეთი 2017 წელს ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბური სწავლება ჰქონდათ აღმოსავლეთი 2018 და აი ამ ესე იგი 3-4 წლიანი მასშტაბური სწავლებების შემდეგ ნატო წელს პირველად ატარებს მასშტაბურ სწავლებას, რომელიც ადგას სკანდინავიაში გაიმართება. ხომ, აი ფაქტებს თუ დავალაგებთ, სხვა სურათი დგება და აუცილებლად მინდა ახლა პუტინის ბოლო დაცინვა გავიხსენო, ანუ ისაუბრობს, რომ ამერიკა აგრესორია და თუ ისინი დაგვარტყამენ პირველად ჩვენ ვუპასუხებთ. ეს როდესაც ატომური ბომბის რუსეთის მხრიდან გასვლაზე ახლა თქვა 2 დღის წინ. ხო, მაშინ თქვა რომ ატომურ ბომბს ხოლოს იმ შემთხვევაში გავისვრით თუ ჩვენ გვესვრიან. იქედან იქნება და თუ იქედან ისვრიან, ამერიკა დაასახელა, მაგრამ გასაგები იყო. თუ იქედან ისვრიან, ესე იგი ისინი იქნებიან აგრესორები და ჯოჯოხეთში მოხდებიან და ჩვენ ვიქნებით მსხვერპლიო და ჩვენ მოხდებით 64-შიო, ну, რასაც ახლა რუსეთის მოქალაქეებისგან მოყვა ცოტა იუმორი, რომ იმგასრულების მერე ვისად ვიქნებით? თქვენ შემდეგო რუსი მოქალაქეები უნდები, თქვენ შემდეგო. ანუ არ ვარ თანახმა 64-ში მოხვედრის. არ გვინდა ასეთი არც 64, არც. ხო, აი ეს არის და ახლა ამ 2 დღის წინანდელ, ესე იგი, ასეთ მესიჯებს მოყვა ტრამპის ეს გადაწყვეტილება. ვფიქრობ, ესეც პასუხი არის ამ ყველაფრის რიტორიკის. გასაგებია. ჩვენი სარეკლამო პაუზის დაწყებამდე ჩვენი დიალოგისას ჩვენ კოსოვო ვახსენეთ და ასე ვთქვათ ამ თემას და საბოლოო კითხვას ასე ჩამოვაყალიბებდი, რომ როდესაც პრინციპში ამერიკის შეერთებული შტატების ხარდაჭერით კოსოვოს რესპუბლიკის შესახებ გახდა ცნობილი, რომ კოსოვოს აღიარებდნენ როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს, ფაქტობრივად მოსაოდნელი იყო, რომ ეს ჯაჭვური რეაქციის სახით, ასე ვთქვათ, რაღაცა ასახვას პოვებდა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. და როდესაც ჩვენი პარტნიორები არიან შეერთებული შტატების წარმომადგენლები, ხო, ეს მათაც ძალიან კარგად იცოდნენ. ამ შემთხვევაში ჩვენ ასე ვთქვათ თადარიგი ვერაფერს ვერ დავიჭერდით, ვერ ვიზამდით. აი ამ შეთანხმების გაგრძელების ფარგლებში საქართველოს რა ტიპის თადარიგი უნდა დაიჭიროს იმისთვის, რომ არ მოყვეს იმ ცვლილებებში სამხედრო ტაქტიკური თვალსაზრისით, რაც იქნება მოსაოდნელი. ჩვენ დიდი მანევრის საშუალება საერთოდ ამ კუთხით არ გაგვაჩნია, უნდა გავაგრძელოთ ის პოლიტიკა, რა პოლიტიკასაც ვაწარმოებდით აქამდე გულისხმობს საგარეო ვექტორს საქართველოსი, რუსეთის მხრიდან მიუხედავად ბევრი პოზიტივის და პოზიტიური განცხადებებისგან, რაც ამ ხელისუფლების პერიოდში გაკეთებულა და თვითონაც აღნიშნავენ, რომ 2012 წლიდან თითქოს რაღაც ფონი შეიცვალა უკეთესობისკენ და ახლა დაგვიწყეს რაღაც ლუგარის ეგრეთ წოდებული ლუგარის ლაბორატორიაზე შარის მოდება. ტანკისის ხეობის თემა ჩაანაცვლა ლუგარის ლაბორატორიამ პრინციპში უხეშადრო შეფერდა. ანუ იქედან არანაირი შემხვედრი სიგნალები არ მოდის. ელემენტარულად გამათხოვრებენ, რაღაცას ვაჭრობენ
სავიზო რეჟიმით წლები აკეთებენ განცხადებას, რომ შესაძლოა განიხილავთ, შეგიძლიათ საერთოდ არ შეგვიშვათ იქეთ, ხომ? ანუ არ მოდის იქედან პოზიტიური სიგნალები. მერწმუნეთ კოსოვოც რომ არ ყოფილიყო. ვითარება რომ ისე განვითარებულიყო, როგორც განვითარდა 2006-2007 წლებში და ეს ახლა მთელი საკითხია ჩვენ ამაზე. ვერ ვისაუბრებთ, ხო? არ იყო მთლად დალაგებული ჩვენი პოლიტიკაც, მოდი ღია ვთქვათ, ხო? ომი მაინც მოხდებოდა. თუ ისე განვითარდებოდა, ჩვენ მაშინ მეტი მანევრის საშუალება გვქონდა. ახლა არა გვაქვს მანევრის საშუალება, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? თქვათ ვარი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ანუ რუსეთი გვეუბნება, რომ ამ რეალობას შეეგვიყვება, ხო? სხვა სიგნალი იქიდან არ მოდის. თორემ ნატოზე ვარის თქმა თუ არის მთავარი, ნატოზე ვარი შესთავაზა მიხეილ სააკაშვილმა აგვისტოს ომამდე 2 თვით ადრე. საზოგადოება კარგად თუ გაიხსენებს, ამას თვითონ არ მალავს 2013 წელს ჩაწერილი ინტერვიუ დევს Facebook-ში და მიმოწერა და ყველაფერი, რა თქმა უნდა, დაარსებობს სააკაშვილი მედვედევს შორის. ეხლა რატომ არ პოვა გაგრძელება ეხლა იქ არ ვიცი მაგაზე უნდა ისაუბრონ, ვინც ჩართული იყო მაშინ სახელმწიფო სტრუქტურებში, პრეზიდენტები, უშუალო საბჭო, საგარეო საქმეთა სამინისტრო და ასე შემდეგ, მათი სასაუბრო თემა, მაგრამ მაშინ იყო მანევრის საშუალება. დღეს არა გვაქვს ურთიერთობა ცალმხრივად, ცალკარში თამაშით არ ეწყობა. აქედან არის წითელი ხაზები, იქედან არის წითელი ხაზები. ჩვენ ვიცით მათი წითელი ხაზები, მათაც იციან ჩვენი წითელი ხაზები. ჩვენ თუ შეგვიძლია რაღაც ხო, თვალს არ ხუჭავენ, უბრალოდ არ ხვთლიან თანატოლ პარტნიორად, თანატოლობას ახლა მე არ ვიძახი, წეგან ვახსენეთ, რომ 92% ბირთვული არაღის ნახევარს რუსეთი ფლობს უხეშად, ხო? და არ ვეჯიბრებით აი ამ თანატოლობაში და ჩვენ არ გვაქვს ინტერესები ავსტრალიაში და სადმე აფრიკაში და სირიაში და ასე ჩვენი პატარა ინტერესები გვაქვს. და ამ პატარა ინტერესების გათვალისწინება არის მათი მხრიდან საჭირო იმისათვის რომ ურთიერთობა დალაგდეს. სამწუხაროდ მანიშნებენ რომ სმენელიც რეკავს, თუმცა ჩვენ უკვე ჩვენი სასაუბრო დრო უახლოვდება დასასრულს. დიდი მადლობა ასეთ საინტერესო დიალოგისთვის. იმედი მაქვს რომ საარჩევნო ცხლებაც მალე ჩაივლის და შემდეგ უკვე არჩევნების პერიოდის შემდეგ გვექნება იმის საშუალება რომ აი ეს ქმედებები და განცხადებები შემდეგ გავაანალიზოთ, იმიტომ რომ უახლოესი 1 კვირის განმავლობაში, როგორც თქვენ ბრძანეთ, უფრო დეტალურ აქცენტებს მოვისმენთ პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც ანალიტიკოსებს და ამ საქმის სპეციალისტებს დაეხმარებათ უფრო მეტი ინფორმაციის მიღებაში, იმ ფრაზებს შორის აქცენტებში, ხოლო შემდეგ უკვე შეიძლება კარტიც გახსნა პოლიტიკოსებმა და საერთოდ გავიგოთ რა ქონდა მიზანი აი ამ განცხადებამდე ტრამპს და რა მიიღო ტრამპმა რუსეთმა და მათი შეთანხმების შემდეგ რა ზღებულობს ზოგადად მსოფლიო. დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ დრო და მოგზანდით. უღრმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. სამხედრო ექსპერტი, ბრიგადის გენერალი ანალიტიკოსი ამირან სალუქვაძე სტუმრობდა რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ეს არის საღამოს არხი რადიო იმედზე. ზაზა ჭიტანავასთან ერთად.